Mikheil Saakashvili's gamoslas shepasebebi moqva tavat kartuli delegatsiis tsevrebis mkhridanats romlebits New York-shi imqopebian. Gamoslis shemdeg ki prezidenti sainvestitsio forums sheuertda sadats sva temebtan ertad sakartveloshi investirebis sakitxzets imsheles. Sainvestitsio forums da Mikheil Saakashvili's gamoslas gaeros assambleaze David Nikuradzes estreboda romelits akhla New York-idan gvertveba. საქართველოს პრეზიდენტის სიტყვით გამოსვლა გაეროს გენერალურ ასამბლეაზე დაიწყო ნიუ-იორკის დროით საღამოს 4 საათზე. მიხეილ სააკაშვილმა ილაპარაკა იმ გამოწვევებზე, რომლის წინაშეცდას არ მხოლოდ ჩვენი რეგიონი, არამედ მთლიანად საერთაშორისო თანამეგობრობა. მიხეილ სააკაშვილმა გაიხსენა ის დრო, როდესაც დაინგრა საბჭოთა კავშირი და ბევრმა ადამიანმა თავისუფლება მოიპოვა. ასევე პრეზიდენტმა გაიხსენა პერიოდი 10 წლის შემდეგ, როდესაც თავდასხმა მოხდა ამ ქალაქში, იმ ღირებულებების წინააღმდეგ, რომლისგანაც მიისწრაფის ძალიან ბევრი ადამიანი და საქართველოს პრეზიდენტმა ისაუბრა რეგიონულ პრობლემებზე, სადაც გარკვეულ ძალა იარაღით და ძალისმიერი მეთოდებით ცდილობს შეზღუდოს ადამიანის ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულება, თავისუფლება. მიხეილ სააკაშვილმა ისაუბრა საქართველოში გატარებულ რეფორმებზე, რომელიც შესაძლოა მოდელი გახდეს იმერებისთვის, რომლებიც დამოუკიდებლობას და თავისუფლებას ახლა მოიპოვებენ. მიხეილ სააკაშვილის გამოსვლის შემდეგ საქართველოს დელეგაციის წევრებმა ისაუბრეს იმ თემების შესახებ, რომელზეც აქცენტი გააკეთა საქართველოს პრეზიდენტმა გაეროს გენერალურ ასამბლეაზე სიტყვით გამოსვლის დროს. წელი გავიდა მართლაც, ჩვენთვის ყველასთვის განა ბედნიერი დღიდან, როდესაც ჩვენ მოიპოვეთ თავისუფლება, როდესაც დაიმსხვრა ერთ-ერთი ყველაზე უფრო ბოროტი იმპერია უახლეს ისტორიაში კაცობრიობის, ასე რომ ეს დიდი ბედნიერება, მაგრამ 10 წლის წინ ამავე დროს, როგორც პრეზიდენტმა თავის სიტყვაში აღნიშნა, იყო თავდასხმა ამ ქალაქში, თავდასხმა თავისუფლებაზე, თავდასხმა იმ ცხოვრების წესზე, რისთვისაც ჩვენ ყველანი ვიბრძოდით და ვიბრძვით. ამიტომ მიხვდეთ, რომ სოფლიო დღეს უფრო თავისუფალია, გამოწვევები, ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევები რჩება. ყველაზე მნიშვნელოვანი ასეთი ტიპის სიტყვებში არის ეროვნული პრობლემატიკის დაკავშირება რეგიონულ და გლობალურ საკითხებთან. დღეს საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლაში ეს მოხერხდა, ანუ ის თემები, ისეთ თემები, როგორიც არის თავისუფლება, განვითარება, კორუფციასთან ბრძოლა, დემოკრატიზაცია და ეკონომიკური რეფორმები ძალიან უნებრივად და ორგანულად დაუკავშირდა ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე პროცესებს. ჩვენის გზა, რაც ძალიან ბევრმა ქვეყანამ უნდა გაიაროს, უკვე გავლილი გვაქვს 2003 წლის შემდეგ და მნიშვნელოვანი არის, რომ ის ქვეყნები, სადაც დემოკრატიული რეფორმები და დემოკრატიული გაზაფხული დაიწყო, საქართველოს თხოვენ გაუზიარო თავისი გამოცდილება ამ რეფორმების გატარებაში. ის, რომ დღეს კიდევ გამოწვევა რუსეთის ფედერაციიდან გამომდინარე მართლობის ის ხედვა და იმპერიალისტური ზრახვები, ასე ვთქვათ, მთელი მსოფლიო თანამეგობრობისთვის შეხსენებას ნამდვილად მოითხოვდა და ამ კუთხით ძალიან საინტერესო იყო ის, რომ ამ ფორუმზე გაჟღერდა ეს. და გარდა ამისა, ის გამოცდილება, რაც რევოლუციის შემდგომი ტრანზიციის თვალსაზრისით საქართველომ გაიარა, დღეს ძალიან საინტერესო მაგალითია. გაეროს გენერალურ ასამბლეაზე სიტყვით გამოსვლის შემდეგ საქართველოს პრეზიდენტი დაესწრო საინვესტიციო სამიტს, რომელიც ნიუ-იორკში SolkRoad Transatlantic Alliance-ის და Leader Connection-ის ინიციატივით ჩატარდა. დღესვე საქართველოს პრეზიდენტმა Leader Connection-ისგან მიიღო სპეციალური ჯილდო ბიზნესის განვითარებისთვის, რომელიც მიხეილ სააკაშვილს უმსხვილესი სატელეკომუნიკაციო კომპანია Verizon-ის პრეზიდენტმა გადასცა. დღესვე ხელი მოეწერა სპეციალურ შეთანხმებას ჟურნალ National Geographic-ის საქართველოში ქართულ ენაზე გამოცემის შესახებ. გადაწყვეტილება მსოფლიოში ერთ-ერთი პოპულარული ჟურნალის National Geographic-ის ქართულ ენაზე გამოცემის შესახებ ძალაში უახლოეს მომავალში შევა. ურთიერთგაგების მემორანდუმს ხელი კომპანია Silk Road ჯგუფის ხელმძღვანელმა გიორგი რამიშვილმა და National Geographic-ის პრეზიდენტმა მოაწერეს. საქართველოში ბაზარი ბოლოდროინდელი მოვლენების ფონზე სწრაფად ვითარდება. National Geographic-ი თქვენთან ჯერ არ ყოფილა. გავეცანი საქართველოს ისტორიას და მან ძალიან მომხიბლა. მაგალითად თამარ მეფის ისტორია. საქართველოში სიამონებით ვიმუშავებთ. ამ ქვეყანას ძალიან პოზიტიური მომავალი აქვს. ეს იქნება რეპუბლიკური კომპანიის შექმნა და მრავალი სერიოზული ალიანსი იქნება სიკლოდიდა National Geographic-ის, რაც ძალიან დაამაყოა ჩვენთვის. პროექტის განხორციელებაზე გადაწყვეტილება ოფიციალურად პირველად ნიუ-იორკში გამართულ საინვესტიციო ფორუმზე გახმაურდა. შეხვედრაზე, რომელსაც ამერიკის უმსხვილესი კორპორაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ საქართველოს საინვესტიციო გარემოზე და თანხების მოსაზიდად, ქართული მხარის კონკრეტულ შეთავაზებებზე მსჯელობდნენ. ჩვენი მთავრობა მუშაობს როგორც ბიზნესი, ფიქრობს როგორც ბიზნესი. ჩვენი თითქმის ყველა მინისტრი ბიზნეს სექტორიდან მოვიდა. ამის მიზეზი კი ის არის, რომ გვინდა ბიუროკრატიის შემცირება. ჩვენ არ გვინდა საქართველოში უბრალოდ ინვესტიციები იდებოდეს. ჩვენ გვინდა თითოეული განხორციელებული ინვესტიცია წარმატებული იყოს.
საქართველოს მსოფლიო ბანკის მონაცემებით მე-12 პოზიციას იკავებს ბიზნესის კეთების სიმარტივით. ამაჩვენებლად კი ის ბევრ ქვეყანას უსწრებს. მაგალითად, შვედეთი მე-14-ია, კორეა ამ სიაში მე-16-ია, იაპონია მე-18, გერმანია 22. საქართველოს ყველა ამ ქვეყანას უსწრებს. ასე რომ, თუ ინვესტორი ხარ და საქართველოს გაინტერესებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კრედიტების მიღების სიმარტივით საქართველოს მე-15 პოზიციას იკავებს. უცხოელი ინვესტორების მოზიდვის თვალსაზრისით ის მე-20 ადგილზეა. გასულ წელს 21 იყო. ასე რომ საქართველოს ხანგრძლივი გზა გაიარა და ბატონო პრეზიდენტო, თქვენ შეძლეთ ქვეყანას, სადაც მასიური კორუფცია იყო, მშვიდობის იმედებისა და კეთილდღეობის მიწად გექციათ. სოლკროუდი აკეთებს თავის პრეზიდენტს სხვადასხვა პროექტებზე და მათ შორის ერთ-ერთი იქნება ტრამპთან დაკავშირებული ინვესტიციების მოზრდასთან დაკავშირებული თემა. როგორც ამერიკელი ინვესტორი, მე ჩემს თანამშრომლებთან ერთად სერიოზულად დავინტერესდი საქართველოში ინვესტირებით. როგორც პრეზიდენტის კომიტეტის წევრი, ხელოვნების მიმართულებაზე მინდა მოხდეს ჩვენს კომიტეტებსა და საქართველოს შორის კულტურული ურთიერთობების გაღრმავება. დღეს National Geographic იწყებს თავის პირველ ქართულენოვან გამომცემლობას საქართველოში. ნიუ-იორკში გამართულ შეხვედრას საქართველოს პრეზიდენტი განსაკუთრებული სტატუსით ესწრებოდა. მიხეილ სააკაშვილმა ლიდერ კონექშენის სპეციალური ჯილდო მიიღო ბიზნესის განვითარებისათვის. ეს ჯილდო მას უმსხვილესი სატელეკომუნიკაციო კომპანიის Verizon-ის პრეზიდენტმა გადასცა. მახსოვს კოლუმბიის უნივერსიტეტის შემდეგ მე ისევ აქ დავბრუნდი და პრეზიდენტი შევარდნაძე ჩამოვიდა გაეროს გენერალური ასამბლეიდან ჩვენს მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაზე. მან წარმოთქვა ზუსტად ის სიტყვა, რასაც წლების განმავლობაში იმეორებდა ხოლმე, რომ საქართველოს ლამაზი ქვეყანა, მას აქვს კარგი ღვინო, არაჩვეულებრივი კულტურა, ლამაზი ხედები. მას კითხეს, რა გაქვთ ისეთი, რის გამოც ინვესტორები უნდა ჩამოვიდნენ საქართველოში და ჩადონ ფული. ის დაფიქრდა და ბოლოს თქვა, რომ გემრიელი საჭმელი ჰქონდა. ასეთი რამეები დიდ გავლენას ახდენს ეკონომიკურ გადაწყვეტილებებზე. ერთ-ერთ წიგნში აღმოაჩინე, რომ ნებისმიერი ქვეყნისთვის, განსაკუთრებით კი როცა ის პატარაა და ცდილობს მსოფლიო რუკაზე თავი დაიმკვიდროს, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მისი ნიშნულები. ჩვენ მიღწევები სწორედ ამ ნიშნულებშია. მინდა ამ გამორჩეულ აუდიტორიას ჩემი მოსაზრება გაუზიარო. როგორც კი თქვენ პრეზიდენტი გახდეთ, იმავე დღეს კორუფციას ომი გამოუცხადეთ. ამიტომაც მსურს ჩემი კომპლიმენტი გამოუხატო, რადგან თქვენ მსოფლიოს კორუფციასთან ბრძოლის მაგალითი მიეცით. გასულ წელს მქონდა პატივი გამხდარიყავი ამავე ჯილდოს მფლობელი. ეს მნიშვნელოვანი იყო, რადგან მან კარი გაუღოდა დისკუსიებს და დიალოგს ბიზნესის საკითხებში. მე მქონდა შესაძლებლობა მემოგზაურა მსოფლიოში. ამ ჯილდოს დადებით მხარეთ. ბიზნეს ლიდერებთან ურთიერთობის შესაძლებლობებსაც მივიჩნევ. ნაწილობრივ ეს დამეხმარა კავშირების დამყარებაში. დაჯილდოების ცერემონიალი შემდეგ კი ამერიკულ ფორუმზე მილიარდერი დონალდ ტრამპის ის კონკრეტული პროექტებიც განიხილეს, რომლებიც საქართველოში უნდა განხორციელდეს. საინვესტიციო ფორუმის მონაწილეები დარწმუნებულები არიან, რომ საერთაშორისო რეიტინგებში საქართველოს შეფასებების გამო მსხვილი საინვესტიციო პროექტების რაოდენობა კიდევ უფრო გაიზარდება. მიხეილ სააკაშვილი ნიუ-იორკში ვიზიტს აგრძელებს საქართველოს პრეზიდენტს. დღეს შეხვედრები კიდევ რამდენიმე ქვეყნის ლიდერთან აქვს გადაგვილი.